კარგად უნდა იყოთ, კარგად! ვინ ოხრები არიან ერა? დიდი პატივისცემით გესალმებათ ყველა მამასახლისა. ალბათ დაიმსახურეთ. გადამკვდარი ვარ მაგათზე ბატონო, მაგრამ ხალხთან მოქცევა თუ არ იცი, არ გამოვა არაფერი. ხალხთან მოქცევა სოდნა უნდა და ბავშვობიდანვე მასწავლი და ცხონებული მამაჩემი ამას. როგორ გასწავლდა კოლო ბატონო მამაშენი? გამიგონია ნამეტანი ჭკვიანი კაცი ყოფილა ბიკი ყოფარი. ოხ, ბრძენი კაცი, ბრძენი. 14 წლის ვიყავი და მეუბნება ერთხელ შვილო, რომ დაინახო ორი კაცი ერთმანეთზე მოსაკლავად იწევდეს და აცადე. არ ჩაერიო შენო. თუ ერთმა მოკლა მეორე, მიდი სატირალში, შეეწიე ოჯახს და იტირე შენსო. ახლა იმ მეორე კაცს სასამართლოზე რომ გაიყვანენ, მიდი იქაც. და ისე ილაპარაკე, ვითომ მთლად მისი ბრალი არ იყო ის ამბავი და მისი ბრალიც რომ იყო ისე. მიუჟიან ციხეს, მიდი ოჯახში, მიუსამძიმრე, მათაც შეეწიე რამე. ასეთი კაცი იყო მამაჩემი, ბიკი ყუფარია. ბრძენი კაცი, ბრძენი. ხომ შურები შენც მასე კოლო ბატონო? მამაჩემი ბიკი ყუფარიაშვილი ვარ მე. ჩადი ძირს ყუფარია მამაძაღლო. სად ბატონო? ძირს. ა? ჩადი ძირს ყუფარია მამაძაღლო. დროზე აწი. კი ბატონო. ჩავადი. სად რა? უეზდი ნაჩალნიკთან გიჩივლებ დათა თუ დაშკია. უეზდი ნაჩალნიკთან.